Шинаган сакмета саминистроши гамоцзиеба дацгебулия კიდევ ერთ ღია მუქარაზე, რომლის ავტორებიც ამჯერადაც თბილისი პრაიდის ჩატარების მოწინააღმდეგეები არიან. Საუბარია მუქარის შემცვლელ შეტყობინებებზე, რომლებიც სახალხო დამცველმა ინტერნეტ სივრცეში მიიღო. Ამასთან პარასკევს ღამით კანცელარიასთან გამართულ კონტრაქციაზე შეურაცხყოფა მიაყენეს მის მოადგილეებსაც. Шинаган сакмета саминистрос დამნაშავეები უკვე იდენტიფიცირებული ჰყავს. Რა ეტაპზეა ეს ორი გამოძიება, ინფორმაციას ნინო ლომჯარია შინაგან საქმეთა სამინისტროში დღეს პირადად გაეცნო. ნანუკა ქაჯაია განაგრძობს ახლა ამ თემას პირდაპირ ეთერში. Нана, райт абзия амори сакмис гамодзиеба эс медиисвис жержеробит уцнобия, тумца омбудсмен мадрес пирадад моисмина заловани уцхабис хемзгванели пиребисаган ту ра сагамодзиебо мокмедебеби чаатара кахариас уцхебам. Шинаган сакмета саминистром укве ицис вин ариан, сацхоробен да ра сакмианобен ис пиреби, винц ღია темукребоднен Нино Ломджария. Савараудот мат уохлоэс дгеебши гамокитхавен. Шинаган сакмета саминистрос момхтарзе гамодзиеба 151 мухрит аукс. Დაწყებულიც მუქარას გულისხმობს და დანაშაულის დამტკიცების შემთხვევაში მათ ერთ წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრებათ. Პირველი, ვინც ამ დღეებში უნდა დაიბრიდოს, არა არსება. Ნადირობის სეზონს გახსნილად ვაცხადებ. Ეს საჯაროდ უნდა დააგდო ქუჩაში და გაუკეთო ის რისი მხარდამჭერიცა. Ორი სამი ამნაირი რო დაიბრიდოს, დანარჩენები მიაყენებენ ერთ ადგილს. Эс мукари шемцвели шетқобинебеби Нино Ломджариам социалур кселши миго. Сахалхо дамцвол сицоцхлис моспобите мукребиан. Мукара омбудсменис ганцхадебас моква. Ис шекребиса да манифестациис уфлебис дацвис моцодебит гамовида. Интернет сиврцеши мукарис шемцвели шетқобинебебис гавцелебис фактзе залован моуцхебам гамодзиеба дайцхо. Сахалхо дамцволис информациит укве идентифицирабулни ариан конкретули адамянеби. Ესენი არიან ადამიანები, რომლებსაც აქვთ კავშირი იმ ჯგუფთან, რომელიც ჩვენ გუშინ ვერის პარკში ვიხილეთ. Ეს არის ნამდვილად კრიმინალური ტიპის დაჯგუფება, რომელიც ემუქრება ადამიანებს სიცოცხლის მოსპობით და თავისუფლების უკანონო აღკვეთით. Ეს პირები, როგორც მე ვიცი, არიან იდენტიფიცირებულები. Ერთ-ერთი პირი, როგორც ვიცი, იმყოფება საზღვარგარეთ, თუმცა მე მინდა განვაცხადო, რომ რა თქმა უნდა, გამოძიების პრეროგატივა არის დაადგინოს მონაწილე პირთა როლი და ასე შემდეგ, თუმცა კანონის ფარგლებში ნამდვილად გავაკეთებ ყველაფერს იმისათვის, რომ საქართველოში იქნებიან ეს ადამიანები თუ საზღვარგარეთ, ამ პირებმა კანონის ფარგლებში ყველა აგოს პასუხი იმ კრიმინალურ ქმედებებზე, რასაც ისინი ეწევიან. Ломджари ახლა ძალოვან უწყებაში დაწყებული ორი გამოძიების შედეგებს ელოდება. Მისი მისამართით განხორციელებულ მუქარასთან ერთად გახარიას უწყებამ უნდა გამოიძიოს, ვინ იყვნენ ის ადამიანები, რომლებმაც 14 ივნისს მთავრობის კანცელარიასთან სახალხო დამცველის მოადგილეებზე იძალადეს და ემუქრებოდნენ. Ეს კადრები სამი დღის წინ არის გადაღებული. Ომბუდსმენი იმედოვნებს, რომ გამოძიება დროულად და ეფექტიანად წარიმართება. Ჩვენი მიმართვის გავრცელების შემდეგ დაგვიკავშირდნენ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან და გვითხრეს, რომ დაიწყეს გამოძიება ჩემი მოადგილეების მუქარის მიმართ და ჩემი მოადგილე ამჟამად არ იმყოფება საქართველოში, როგორც კი დაბრუნდება, მისცემს, რა თქმა უნდა, შესაბამის ჩვენებას და ახსნა განმარტებას. Радикалურად განწყობილი ძალები ქრონიკასთან დღეს აცხადებდნენ, რომ ძალადობას ემიჯნებიან, თუმცა პირდაპირ ამბობენ, რომ ნინო ლომჯარიას განცხადებები და პოზიცია მათთვის მიუღებელია. Როცა ქართველს მართმადიდებელს აყენებენ, შეურაცხყოფას ემუქრებიან, მაშინ ეს გამოხატვის თავისუფლება. Როცა ჩვენი მხრიდან ვინმე ნერვებს ვერ თოკავს, აღარ აქვს ამდენის მოთმენის უნარი, ეს რა თქმა უნდა ფასდება როგორც სისხლის სამართლის დანაშაული. Реалурат эс проблема, რაც ახლა დგას, ეს არის ორმაგი სტანდარტების ბრალი. Ჩვენ ძალიან ნათლად დავინახეთ, რომ ლიბერალურ სისტემაში არანაირი თანასწორობა სიტყვის გამოხატვის შეკრების არ არსებობს. Ჩვენი სურვილია ნებისმიერი ლომჯარია თუ მარგინალი ექსტრემისტი ბახტაძე LGBT ზონდერი, ჩვენ გვინდა ყველას გამოსწორება გონებაზე მოსვლა ერთადერთი ჩვენი სხეულით მზად ვარო გვესროლონ დავიცვათ ქალაქი პროპაგანდისგან. Გამოძიების ეფექტიანობის და დროულად დასრულების იმედი აქვს საპარლამენტო უმრავლესობას. უმცირესობა კი მიიჩნევს, რომ გახარიას უწყებას დააგვიანდა. ამ პირების მიმართ უნდა გატარდეს ის ზომები, რომელსაც ითვალისწინებს ჩვენი კანონმდებლობა. ეს არის ბრალდებულად ცნობა, აუცილებლობის შემთხვევაში დაკავება და დაპატიმრება. და შემდგომ უკვე მართლმსაჯულებამ უნდა განსაზღვროს სასჯელის ის სახე, რომელიც ყველაზე მეტად შეეფერება საზოგადოებრივ ამოცანებს. Ჩემი აზრით, მნიშვნელოვანია ამ პირების იზოლაცია და
გზავნილი უნდა იყოს სახელმწიფოს მხრიდან, რომ ძალადობა არის მიუღებელი, რომ ყველა მოქალაქეს აქვს გამოხატვის თავისუფლება. ოპოზიციის განცხადებები ამასთან დაკავშირებით, რაც არ უნდა სამართლებრივად იყოს ჩამოყალიბებული და გამართული, რა საკვირველია, ეს ხორციელდება იმ მოწოდებების ფონზე. მოხდეს ძალადობრივი ცვლილება სახელმწიფოსი და დესტაბილიზაცია არის ამ ხალხის მთავარი მიზანი და ამოცანა. აქედან გამომდინარე, ნებისმიერი თუნდაც სამართლებრივად გამართული განცხადებები არის საპირისპირო იმ ინტერესებისა, რომელიც საზოგადოების დიდ ნაწილს გააჩნია. Ძალოვანი უწყების ხელმძღვანელმა პირებმა სახალხო დამცველს დღეს მის მიმართ განხორციელებულ მუქარასთან დაკავშირებით ინფორმაცია უწყებაში პირადად მიაწოდეს. ომბუდსმენის მოადგილეების მიმართ შეურაცხყოფის საქმეზე კი სახალხო დამცველის აპარატის თანამშრომლებს უახლოეს დღეებში გამოკითხავენ.